დღეს საღამოს 10:00-ზე. ნიკამენიას და ლევან ხაბეიშვილის ბოლო დღეებში უფრო დაიძაბა ურთიერთობა კეზერაშვილისგანო საჩუქრათო მიიღო ტოიოტა ლენდ კრუიზერიო. არ გამიკვირდება ხვალდილით გამოვიდეს მეორე მხარე და ჯიბიდან ამოიღოს დიდი გრაგნილი, ჯიპები და მანქანები, ლალები და ალმასები. შემოუძახა ნიკანორ როგორ ლიდერობ ნაცაო. მე მოგიყვანე ნაცებში კიდე მე გიმუღრევ წყალსაო. ხოცეთ მითხარი ჩვენგან ჩვენ სამებს ვინ გიყვებაო? ჩემსა და შენ შორის დარჩება პოს და კრის სამინდა გამოიჭირო. მოდი ნახოთ მიწა. აბას თუ მის მიწა. ვეღარ ნახე მიწა. ვიწოს მე აქვს მიწა. მოლი გაქმა შეჭამა. ვისაირჩევს ველური დასავლეთი? ლევან გებელს თუ ნიკანორ მუსოლინის? ყველაფერს გავაკეთებ რომ კორუფცია არ დავუშვათ. ამაზე კიდევ ერთი კარგი ფეხბურთელი გამახსენდა, მარადონა, რომელსაც ერთ-ერთ საქველმოქმედო მატჩზე ეწერა არა ნარკოტიკებს. ამ ფურთოზე წერია რომ თავარი არხიდან როცა ვანო ჯავახიშვილი გადმოვიდა და ვებერვალზე 30 ვერცხლი ჯიბეში ჩაიჭრია. დღეისათვის სულ ეს 22 საათზე ვანოს შოუ ევე პირველზე.